სტიქიით დაზარალებულ თელავში პროდუქტების დარიგება დაიწყო. პრეზიდენტის ინციატივით ყველა ოჯახში 5 კილოგრამ შაქარს, 5 კილოგრამ მაკარონს და 2 ლიტრ ზეთს მიიღებენ. დახმარებას მოსახლეობას ქვეყნის სხვადასხვა რეგიონიდან ჩასული მოხალისეები ურიგებენ. მოსახლეობა მობილიზებული მოხალისეთა მობილიზება სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროს მიერ არის ორგანიზებული, სურსაც ასევე მიიღებენ თელავის რაიონის სოფლებშიც. ახალგაზრდები ვიღებთ მონაწილეობას პროექტში, რომლის მიხედვითაც ურიგებთ პროდუქტს თელავის მოსახლეობას, რადგან ანუ ეს არის ვთქვათ მაკარონი, შაქარი, ზეთი და მოხარული ვართ, რომ შეგვიძლია ჩვენ წვრილი შევიტანოთ ჩვენივე თელავის კახეთის რაც შეიძლება სწრაფად აღდგენაში.